განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენი წინა განხილვა ეძღვნებოდა არისტიდეს, ერთ-ერთი უადრესი ქრისტიანი აპოლოგეტის შრომას, რომლის განხილვაც გადაჭაჭულია მეორე ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი საეკლესიო ძეგლის ბალავარიანის ისტორიაზე. ამიტომ იყო რომ არისტიდეს აპოლოგიასთან დაკავშირებით ამ უკანასკნელსაც, ესე იგი ბალავარიანსაც მნიშვნელოვანი ყურადღება დაუთმეთ. მაგრამ ამჯერად კვლავ უბრუნდებით ქრონოლოგიურ ხაზს და არისტიდეს შემდეგ შევეხებით შედარებით უფრო გვიანდელი დროის მოღვაწეს, ასევე აპოლოგეტს, რომელიც რამდენჯერმე უკვე ნახსენები გვყავს ჩვენ წინარე საუბრებში, არისტონ პელაიელს. რა თქმა უნდა, არისტონ პელაიელი გაცილებით ნაკლებ მნიშვნელოვანი აპოლოგეტი მოღვაწე გახლავთ, მაგრამ რამდენადაც ამ პიროვნებასაც გარკვეული წვლილი აქვს შეტანილი საეკლესიო აპოლოგეტიკის ჩამოყალიბების დიდ საქმეში, ფიქრობთ ორიოდე სიტყვით მასაც გარკვეული ყურადღება უნდა დაუთმოთ. რაც ადრე აგვინიშნავს, მას გავიმეორებთ პირველ რიგში ამ პიროვნების მისამართით, რომ არისტონ პელაიელი გახლავთ აპოლოგეტთაგან პირველი, რომელმაც ქრისტიანული მოძღვრება დაიცვა საკუთრივ იუდაიზმისგან. თუ მსმენელს ახსოვს, აპოლოგეტიკის განხილვისას შესავალ ნაწილში ჩვენ რამდენიმე მონაცემი წარმოადგინეთ, რომლებიც დამახსოვრებას ექვემდებარება. პირველი, რომ ყველაზე ადრინდელი აპოლოგეტი დღევანდელი წყაროების მიხედვით გახლავთ კოდრატე, რომლის აპოლოგიაც არ მოღწეულა დაკარგულია. პირველი აპოლოგეტი, რომლის აპოლოგიაც ჩვენამდე მოღწეულია გახლავთ არისტიდე ათენელი და პირველი აპოლოგეტი, რომლის აპოლოგიაც საკუთრივ იუდაიზმის წინააღმდეგ არის მიმართული, არის არისტონ პელაიელი. და ის ძეგლი, რაზეც ახლა ჩვენ უნდა ორიოდე სიტყვით მსჯელობა წარმოადგინოთ, სწორედ იუდაიზმის საწინააღმდეგოდ ქრისტიანული მოძღვრების ჭეშმარიტებას ასაბუთებს. მთლიანი სახით ამ ძეგლს, ამ აპოლოგიას არისტონ პელაიელისაც ასე ეწოდება, ქართულად შეიძლება ასე ითარგმნოს: იასონისა და პაპისკონის პაექრობა ქრისტეს შესახებ. სამწუხაროდ ეს ძეგლი დაკარგულია, მაგრამ სხვა ავტორთა მონაცემებით ირკვევა, რომ წარმოდგენილი ორი პიროვნებიდან, რომლებიც ერთი მეორეს ეპაექრებიან, იასონისა და პაპისკონის სახელების მქონეთაგან, პირველი მათგანი იასონი გახლავთ იუდეველ ქრისტიანი, ასე ეწოდება, ესე იგი ახალგაქრისტიანებული იუდეველი, რომელიც თლად იუდაიზმის ფესვებსაც არ არის მოწყვეტილი, ხოლო პაპისკონი ესაა ეგვიპტის ალექსანდრიის ებრაელი. თვით თხზულების რაობა, შინაარსი ჩვენთვის უცნობია, რადგან ძეგლი დაკარგული გახლავთ, მაგრამ ამ თხზულებასთან დაკავშირებით არსებობს საყურადღებო მითითება ორიგენესი, რითაც ირკვევა, რომ არისტონ პელაიელის ძეგლს გარკვეული ყურადღება დაუმსახურებია არა მხოლოდ ქრისტიანთა მხრიდან, არამედ თვით წარმართთაგანაც კი. კერძოდ ორიგენე ჩვენ საგანგებოდ მიგვითითებს მეორე საუკუნის ფილოსოფოს კელსუსზე, ესე იგი იმ ფილოსოფოსზე, რომლის წინააღმდეგაც საკუთრივ ორიგენეს ცნობილი მნიშვნელოვანი ნაშრომი აქვს დაწერილი სათაურით კელსუსის წინააღმდეგ. აი ამ პიროვნებაზე კელსუსზე მიგვითითებს ჩვენ ორიგენე, რომელმაც დაახლოებით 270 წელს დაწერა თავისი თხზულება, ქართულად შეიძლება ასე ითარგმნოს სახელწოდება ჭეშმარიტი მსჯელობა, ანა ჭეშმარიტი განხილვა. და ამ თხზულების ერთ მონაკვეთში ხსენებული კელსუსი, როგორც ამას გვიმოწმებს ორიგენე, განაქიქებს და ჰკიცხავს არისტონ პელაიელს, ძეგლსაც და ავტორსაც და კონკრეტულად ავტორს უსაყვედურებს ძველი აღთქმის ალეგორიული, ანუ სახისმეტყველებითი განმარტებით გატაცებას. წარმართებით და წვალებელთა სხვადასხვა დაჯგუფებანი ხშირ შემთხვევაში სწორედ ამ ერთ-ერთ სახეობას ქრისტიანული მართლმადიდებლური განმარტებითი მოღვაწეობისა, რასაც სახისმეტყველებითი მეთოდი ეწოდება, ძალიან მკვეთრად და ხაზგასმულად ებრძოდნენ, რადგანაც მიიჩნევდნენ, რომ ამგვარი ალეგორიული განმარტებით მართლმადიდებლური მოძღვრება მთელი ძველი აღთქმის განფენილობაში ადვილად ამოსაკითხია.
და რამდენადაც ისინი ამგვარ ამოკითხვას ეწინააღმდეგებოდნენ, შესაბამისად ეწინააღმდეგებოდნენ იმ მეთოდსაც, რითაც ძველი აღთქმის ჭეშმარიტი შინაარსი ეკლესიის მამათაგან განიჭვრიდებოდა. იგივე ითქმის მოცემულ შემთხვევაში კელსუსის აღნიშნულ საყვედურთან დაკავშირებით არისტონ პელაიელის მიმართ, რომ ეს უკანასკნელი თითქოს და ზედმეტად იყო გადაცებული ძველი აღთქმის სახისმეტყველებითი, ანუ ალეგორიული განმარტებით, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ შემდეგში სწორედ ამ განმარტებითმა მეთოდმა მოიპოვა უდიდესი გავრცობა საეკლესიო ტრადიციაში და უმნიშვნელოვანესი სახისმეტყველებითი ძეგლები ეკლესიის მამათაგან ჩვენამდე შემორჩენილი გახლავთ. თუ კელსუსი უსაყვედურებს არისტონ პელაიელს არა მხოლოდ ამას, რაც აღნიშნეთ სახისმეტყველებით მეთოდს, არამედ იმ რაღაც პრიმიტიულობასაც, მისი აზრით პრიმიტიულობასაც, რასაც არისტონის აპოლოგია ეს ძეგლი თითქოს და ამჟღავნებს, მეორე მხრივ ორიგენე იცავს არისტონის თხზულებას, რომელიც როგორც ირკვევა დაწერილია მეორე საუკუნის პირველ ნახევარში დაახლოებით 140 წელს და იცავს რა ამ ძეგლს. ორიგენი აღნიშნავს, რომ მართალია გარკვეული სიმარტივე შესამჩნევია თხზულებაში, მაგრამ ეს ავტორის პრიმიტიულობას კი არ ცხადყოფს, არამედ მის სამოძღვრო ვალდებულებას. რამდენადაც თხზულება, ანუ აპოლოგია მიმართულია უბრალო ადამიანებისადმი, მათთვის გასაგებ ენაზეა იგი დაწერილი. ორიგენეს თანახმად ეს აპოლოგია ტონისა ჩვენთვის დაკარგული დღეისათვის გვაუწყებდა თუ როგორ შეიძლებოდა რომ ქრისტიანს ძველი აღთქმის ცალკეული წიგნების გამოყენებით პაექრობა ეწარმოებინა იუდეველის წინააღმდეგ და დაემტკიცებინა მისთვის, რომ ძველი აღთქმის წინასწარმეტყველნი სწორედ ქრისტეს შესახებ ქადაგებდნენ. ესე იგი მეთოდოლოგია ძველი აღთქმის საფუძველზე, ანუ იმ ბიბლიის იმ ნაწილის საფუძველზე, რაც საერთოა ქრისტიანებსა და იუდეველებს შორის, აი ამ საერთო ნაწილის საფუძველზე თუ როგორ შეიძლებოდა რომ იუდეველისთვის ქრისტიანული ჭეშმარიტება დაემტკიცებინა, ამის მეთოდები და გზები იყო და კონკრეტული მოქმედებანი, კონკრეტული მაგალითები იყო წარმოჩენილი არისტონის ხსენებულ აპოლოგიაში. ასე რომ ამ ძეგლს მეთოდოლოგიურადაც და კონკრეტული მასალის მხრივაც ერთ-ერთი პირველხარისხოვანი, ქრონოლოგიურადაც პირველადი და მნიშვნელობითაც უპირატესი ღირსება ჰქონია. კარგად არის ცნობილი, რომ მოგვიანო საუკუნეებში იუდეველთა წინააღმდეგ წერილობითი პაექრომანი არნახულად განივრცობა, უდიდესი შრომები ეკლესიის მამების ამ მხრივ ცნობილია და თუ დღეისათვის დაკარგული არისტონის აპოლოგია, უპრიანია ვიფიქროთ და დაუშვათ, რომ ის ადრეული საუკუნეები, როდესაც ჩვენს მიერ ნაგულისხმევი ფუნდამენტური ანტიიუდაისტური თხზულებები იქნებოდა ეკლესიის მამათაგან, ის უადრიის საუკუნეები ჯერ კიდევ ინახავდა ტექსტობრივად არისტონის თხზულებას და ხსენებული გვიანდელი მოღვაწეებიც უეჭველად იყენებდნენ და ეფუძნებოდნენ მას. ასე რომ პირველი ნაბიჯი სისტემური შესწავლისკენ ძველი აღთქმისა პაექრობითი მიზანდასახულობით, იუდეველებთან პაექრობითი მიზანდასახულობით, როგორც ჩანს, სწორედ არისტონ პელაიელის მიერ გადაიდგა და ალბათ ეს გახლავთ ყველაზე მნიშვნელოვანი მის მოღვაწეობაში, რისი აღნიშვნაც ამჯერად შეიძლება. და თვით ამ ძეგლშიც კონკრეტულ მაგალითს, როდესაც ვამბობთ, გულისხმობთ იმას, რომ არა მხოლოდ მეთოდოლოგიაა ჩამოყალიბებული, არამედ ნაჩვენებიც პრაქტიკაში ეს მეთოდოლოგია როგორ ხორციელდება. როგორც აღნიშნეთ, იასონი, რომელიც ქრისტიანობაზეა მოქცეული, იუდეველ პაპისკონს ქრისტიანული მოძღვრების ჭეშმარიტებას უმტკიცებს ზემოაღნიშნული მეთოდოლოგიით და ნაშრომის მიმდინარეობა და დანასკვი ბოლო ნაწილი აჩვენებს, რომ ამ მეთოდმა წარმატება ჰპოვა, რადგანაც პაექრობის დასასრულს იუდეველი პაპისკონი ცნობს ქრისტეს როგორც ღვთის ძეს და მოითხოვს პაპისკონისგან ნათლობას. ერთადერთი ტექსტობრივი მონაცემი აღნიშნულ ძეგლთან დაკავშირებით ჩვენამდე მოღწეულია ლათინურად, ეს გახლავთ შესავალი ნაწილი არისტონ პელაიელის შრომისა, დანარჩენი თვით ლათინურ თარგმანში დაკარგულია და ეს ფრაგმენტი კარგა ხანი, ესე იგი საუკუნეების მანძილზე მიკუთვნებული იყო კვიპრიანე კართაგენელისადმი, წმინდა კვიპრიანე კართაგენელისადმი, ამ უდიდესი მოღვაწისადმი, რომელსაც ჩვენ შესაბამის მონაკვეთში ქრონოლოგიური განხილვისა, რა თქმა უნდა, შევეხებით. სწორედ მისი ავტორობითაა შემონახული ასეთი სათაურის ქვეშ ვიგილიუს ეპისკოპოსისადმი იუდეველური
ცრუმორწმუნეობის შესახებ. მაგრამ როგორც აღნიშნეთ, მკვლევართაგან აბსოლუტურად უეჭველად ნათელყოფილია და დამტკიცებულია დღეისათვის, რომ ეს ფრაგმენტი სინამდვილეში წარმოადგენს არისტონის აპოლოგიის ლათინური თარგმანის შესავალს. ეს ლათინური თარგმანი ალბათ მეორე-მესამე საუკუნეების მიჯნაზე შესრულდებოდა, როგორც აღნიშნეთ, თვით ბერძნული ორიგინალი დაახლოებით 140 წელს დაიწერა და არ არის გამორიცხული, რომ თხზულება დაწერილი იყოს და თვით არისტონიც ამ თხზულების დაწერის მომენტში მოღვაწე ყოფილიყო ქალაქ ალექსანდრიისა, რადგანაც ის ალეგორიული მეთოდიკა, რაც საფუძველია არისტონის აპოლოგიისა, კარგად არის ცნობილი, რომ სწორედ ალექსანდრიაში იყო განსაკუთრებით ფეხმოკიდებული. ეს გახლავთ აბსოლუტურად ყველაფერი, რაც ჩვენ არისტონ პელაელის აპოლოგიაზე შეგვიძლია ვთქვათ და მოღვაწის ასეთი მცირედი განხილვის შემდეგ გადავალთ გაცილებით უფრო მასშტაბურ მოღვაწეზე და ალბათ მსმენელისთვისაც მეტნაკლებად ცნობილ პიროვნებაზე, წმინდა იუსტინე მარტვილზე. იუსტინე მარტვილის სახელი საუკუნეების მანძილზე გაუხუნარი დიდებულებით ბრწყინავს და ამგვარი ბრწყინვალება და სიდიადე მისი სახელისა განპირობებულია, როგორც ყველა სხვა შემთხვევაში მასთან დაკავშირებითაც, მოღვაწეობის ორი სახეობის სამოძღვრო, თეორიული, ღვთისმეტყველური, ერთი მხრივ, ანუ ხედვითი, ძველ ქართულად რომ ვთქვათ, და მეორე მხრივ პრაქტიკული, ანუ საქმითი ღვაწლის თანაშერწყმითა და ერთმთლიანობით. სიტყვა საქმისგან განუყოფელი, საქმე სიტყვით დასაბუთებული. აი ამგვარი მთლიანობითი სახით წარმოჩნდება წმინდა იუსტინე მარტვილის პიროვნება ჩვენს წინაშე და ამითვე აიხსნება მისი მოღვაწეობის, მისი ნამოღვაწარის იმგვარივე ბრწყინვალებით შენარჩუნებულობა 17-18 საუკუნის შემდეგაც, როგორი ბრწყინვალებითაც თავდაპირველადვე მეორე საუკუნეშივე აღნიშნული ძეგლები წარმოჩნდა საეკლესიო სინამდვილეში, საეკლესიო მოღვაწეობის ასპარეზზე. იუსტინე მარტვილის ჩვენამდე მოღწეული შრომები სრული სახით გახლავთ აპოლოგეტურნი, ამიტომ განიკუთვნებს ეს მოღვაწეც აპოლოგეტის პატივს. ორი მათგანი სახელწოდებითვე აპოლოგეტურნია, ერთს ეწოდება დიდი აპოლოგია, მეორეს მცირე აპოლოგია, მოღწეულია აგრეთვე მისი ვრცელი შრომა დიალოგი ტრიფონ იუდეველისადმი და თუ ჩვენ ზემორე მეგზის აღნიშნულ დასამახსოვრებელ მონაცემებს კვლავ მოუხმობთ, შეგვიძლია მეოთხეც დავუმატოთ და აღვნიშნოთ, რომ წმინდა იუსტინე მარტვილი პირველია აპოლოგეტთა შორის, რომელმაც ერთდროულად მოგცა აპოლოგეტური დასაბუთება ქრისტიანული მოძღვრების ჭეშმარიტებისა ერთი მხრივ ელინიზმის წინაშე და მეორე მხრივ იუდაიზმის წინაშე, ანუ განაქიქა მან როგორც ელინიზმი, კეფთაყვანისმცემლობა, წარმართობა, ასევე იუდაიზმი და ორივე მათგანის მხილების შემდეგ და ორივე მათგანის ნატყუარობისა და არაჭეშმარიტების აშკარა წარმოჩენის შემდეგ გადმოსცა ერთადერთი ჭეშმარიტი მოძღვრების მართლმადიდებლური სწავლების უარსებითესი ყველაზე მთავარი მონაცემები და ასპექტები. ამიტომ ითვლება, რომ იუსტინე მარტვილი და ეს მრავალ გამოკვლევა შეიძლება ნახოს ყველა თქვენთაგანმა, იუსტინე მარტვილი ყველაზე მნიშვნელოვანია მეორე საუკუნის ბერძენ აპოლოგეტთა შორის. თვით ეს წოდება მარტვილი თავისთავად ასაჩინოებს, რომ მან მოწამეობრივად აღასრულა სიცოცხლე, მაგრამ მხოლოდ ამ ეპითეტით და ამ სახელწოდებით იგი არ არის ცნობილი, ცნობილი აგრეთვე მეორე სახელწოდებით იუსტინე ფილოსოფოსი, თუ მარტვილობა საკუთრივ მისი ქრისტიანული მოღვაწეობის გვირგვინია, ფილოსოფოსად წოდება ამ პიროვნებისა ქრისტიანული მოღვაწეობის ეპოქასთან ერთად ქრისტიანობამდელ ეპოქასაც, ანუ წარმართობის დროინდელ ეპოქასაც იუსტინე მარტვილის ცხოვრებისას თავის თავში მოიცავს. დღეისათვის ცნობილია, რომ იუსტინე მარტვილი დაიბადა ნეაპოლისში, რომელსაც ძველად სიქემი ეწოდებოდა პალესტინაში. მისი მშობლები გახდნენ, რა თქმა უნდა, წარმართები, მაშინ ჯერ კიდევ არ არსებობდა იმგვარი ვითარება, რომ ტრადიციულად მშობლებიდან, ბებია-ბაბუადან ოჯახი ქრისტიანული ყოფილიყო და შესაბამისად იუსტინე მარტვილის მშობლიური გარემოც მისი დაბადების პირველი წლებიდანვე
რა თქმა უნდა წარმართული გახდათ. თვითვე გვაუწყებს ამის შესახებ თავის დიალოგში ტრიფონ იუდეველისადმი მეორე ეთაებში, თუ რა ოჯახში დაიბადა ის და ამავე დროს გვაუწყებს თუ რა გზა განვლო მან ჭეშმარიტების ძიებისაგან. ეს გახლავთ ერთ-ერთი უაღრესად მნიშვნელოვანი თხრობა მრავალი ასპექტით, იქნებათ ფილოსოფიური, ფსიქოლოგიური, აღსარებითი, სარწმუნოებრივი თვალსაზრისით გზა ჭეშმარიტების ძიებისა. ჩვენ რა თქმა უნდა ასეთი გულახდილი და პირადი აღსარებლობითი ხასიათის უწყებებით არ ვართ განებივრებულნი და შესაბამისად იუსტინე მარტვილის თხრობა საკუთარი განვლილი გზის შესახებ ამ თვალსაზრისითაც, ესე იგი იშვიათობის კუთხითაც, რა თქმა უნდა დასაფასებელი გახლავთ. იუსტინე გვაუწყებს, რომ ის პირველად მიყვანილი იქნა სტოიკური ფილოსოფიის წარმომადგენელთა სკოლაში, შემდეგ არისტოტელურ სკოლაში ეცადა იგი ჭეშმარიტების მოპოვებას ეგრეთ წოდებულ პერიპატეტიკოსებთან, მოგეხსენებათ არისტოტელე სეირნობის, ანუ მსვლელობის ჟამს გადასცემდა მოძღვრებას თავის მოწაფეებს და ბერძნული სიტყვა პერიპატეო სწორედ ამას ნიშნავს მიმოვლას, სეირნობას, მსვლელობას, ხოლო არისტოტელეს მიმდევრებს პერიპატეტიკოსები ეწოდათ. ბოლოს კი იგი მიყვანილი იქნა პითაგორელთან. ბოლოს ვამბობთ ყველაზე უფრო ცდომილ ეპოქას მისი წარმართული ცხოვრებისას. თლად დასასრული ამგვარი ძიებისა, ჯერ კიდევ ესე ცდომილების წიაღში პლატონელთა სკოლაში მისი მისვლა, მაგრამ პლატონელთა სკოლას თვითონვე გამოარჩევს მცირედით და ამიტომ ცალკე გამოყოფს პირველ სამს. სტოიკოსთა შორის აბსოლუტურად ვერაფერი სარგებლობა ვერ ჰპოვა იუსტინემ, როგორც თვითონვე გვეუბნება, რადგანაც ამ სტოიკოსმა, რომელიც უშუალოდ მისი მასწავლებელი იყო, ვერანაირი ახსნა საღვთო არსების ღმრთეების ღმერთის შესახებ მას ვერ მიანიჭა. რაც შეეხება პერიპატეტიკოს ანუ არისტოტელეს მიმდევარს, მან იუსტინეს გაცნობისთანავე პრაქტიკული თვისება გამოამჟღავნა, კერძოდ მოითხოვა მისგან, რომ სწავლების ფაზზე შეთანხმებულიყვნენ. რამაც იუსტინეს უაღრესად გაუტეხა გული ამ მასწავლებლისადმი და მისგან უკვე იქცა. რაც შეეხება პითაგორელს, მან უპირველესად ის მოსთხოვა იუსტინე მარტვილს, რომ შეესწავლა მას მუსიკა, ასტრონომია და გეომეტრია, მოგეხსენებათ პითაგორიზმი ამ დისციპლინებზე გამძაფრებული ყურადღებით გამოირჩევა და ხასიათდება. და როდესაც იუსტინემ უთხრა, რომ მას არანაირი რაღაც მკვეთრი დაინტერესება ამგვარი დისციპლინებით არ ჰქონდა, რა თქმა უნდა პითაგორელმა მის მასწავლებლობაზე უარი თქვა. ამ სამი სკოლის მიმოვლის შემდეგ პლატონელებს მიაშურებს იუსტინე მარტვილი, რომლებიც ყველაზე მეტად იყვნენ ცნობილნი მის ეპოქაში და თვითონვე გვაუწყებს, რომ კარგახანს დაჰყო მათთან. დიდი მსგავსება აქვს იუსტინეს მიერ გავლილი ეტაპებისა და უშუალოდ ავგუსტინეს ანალოგიურ აღსარებასთან. შეიძლება იქ მონაცემები მეტნაკლებად სხვაობდეს, მაგრამ სურათი, ფსიქოლოგიური სურათი ძალიან მსგავსია. ჩვენ არ გამოვრიცხავთ, რომ ავგუსტინეს აღსარებანი ისევე ეყრდნობოდეს იუსტინე მარტვილის ამგვარ პირად აღსარებას განვლილი გზისას, როგორც მოგვიანებით ანალოგიური სახის აღსარებლობითი თხრობა მოგცა ჩვენ წმინდა კვიპრიანე კართაგენელმა, რასაც აშკარად ეფუძნება შემდეგში ავგუსტინე. ასე რომ რაღაც გარკვეულ ხაზად შეგვილია ეს ამგვარი თხრობითი აღსარებითი ხასიათის ჟანრი გამოვკვეთოთ და ცალკე გამოყოთ საეკლესიო ლიტერატურაში. პირველ რიგში ალბათ ჩვენს მიერ უკვე განხილული წმინდა კლიმენტი რომაელის აპოკრიფულ შრომაში დაცული აღსარებითი ნაწილი, რასაც მკვლევართა ნაწილის აზრით, მრავალი არგუმენტის მიხედვით შესაძლოა არქეტიპულად მაინც საკუთრივ კლიმენტი რომაელთან ჰქონდეს კავშირი, ესე იგი უშუალოდ მისი დაწერილი იყოს. ყოველ შემთხვევაში ამ ნაწილში აპოკრიფული და რწმენის საწინააღმდეგო აბსოლუტურად არაფერი არ არის და სავსებით შეგვიძლია ის კლიმენტი რომაელს განვუკუთვნოთ, ასე რომ კლიმენტი რომაელი შეგვიძლია დავსახოთ აღსარებითი ჟანრის სამწერლობო ტრადიციის ფუძემდებლად, ამავე გზაზე ვალს და წინაურდება წმინდა იუსტინე მარტვილი, შემდგომ კვიპრიანე კართაგენელი, როგორც უკვე აღნიშნეთ, წმინდა გრიგოლ-ნოსელი და ავგუსტინე. გარკვეული ქადაგებითი და მინიშნებითი სტილით, რა თქმა უნდა, ამ გზაში შემოდის აგრეთვე წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი, ხოლო უფრო ადრეულ ეპოქაში, მესამე საუკუნეში,
თავისი გავლილი ცხოვრება გაცილებით უფრო გაღრმავებულად, სახეობრივი თვალსაზრისით, გაცილებით უფრო სიმბოლიკის ენაზე ამეტყველებულად მოგცა ჩვენ წმინდა გრიგოლ ნეოკესარიელმა თავის ცნობილ შრომაში გამოსათხოვარი სიტყვა, რასაც ალბათ თავის დროზე ასევე უაღრესად დეტალურად შევეხებით. ესე იგი, აი ამ ძეგლებსა და ამ ავტორებს შორის მოვიაზრებთ ჩვენ წმინდა იუსტინე მარტვილის ამგვარ აღსარებლობით თხრობას მის მიერ გავლილი გზისას ჭეშმარიტების ძიების შავს. და პირველ ეტაპზე მას ეჩვენებოდა, რომ ეს გზა ჭეშმარიტების ძიებისა დაბოლოვდა პლატონელებთან. თვითვე ამბობს, რომ ვიხარებდი მათი იდეებით, მოგესალმება პლატონური სწავლება იდეების სწავლებას ეყრდნობა, თუმცა ამ ბოლო დროს გამოიკვეთა საყურადღებო თვალსაზრისი და საყურადღებო ვითარება დადგინდა, რომ საკუთრივ სიტყვა იდეა პლატონთან ძალიან იშვიათად გვხვდება. ამ მოძღვრების ამგვარი კვალიფიკაცია, ესე იგი მოძღვრება იდეათა შესახებ, უფრო გვიანდელ ტრადიციაში შემუშავებული განსაზღვრება გახლავთ, ვიდრე საკუთრივ პლატონისა. მაგრამ ამას ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს. იუსტინე მარტვილის მოწმობა ჩვენ იმის დასტურად მაინც შეგვიძლია მივიჩინოთ, რომ ყოველ შემთხვევაში ახალი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში პლატონური მოძღვრება უკვე ამგვარად იყო კვალიფიცირებული, იმიტომ რომ იუსტინე მარტვილი სწორედ იდეებს უსვამს ხაზს პლატონელებთან მისი სწავლის შანსს, რომ ვიხარებდი და ვიშვებდი იდეათა შესახებ მოძღვრებით და ვთვლიდი, რომ ჭეშმარიტება შევიცანიო. სწორედ მაშინ მოხდება იუსტინე მარტვილის მიერ პირველი ნაბიჯის გადადგმა არა ყალბი, არამედ ნამდვილი ჭეშმარიტებისკენ, როდესაც იგი პლატონური მოძღვრებით გაბრუებული ერთჩვენიერ დღეს ზღვის ნაპირზე მიმოდიოდა, სეირნობდა, სადაც წააწყდება ვინმე მოხუცებულს, ბერს და ამ ბერისგან პირველად გაიგებს იუსტინე მარტვილი, რომ არსებობდნენ ადამიანები წინასწარმეტყველური მადლით დაჯილდოებულნი, რომლებმაც საუკუნეთა უწინარეს მოასწავეს ჭეშმარიტება. იუსტინე მოგვითხრობს, რომ ამ მოხუცმა ყოველივე ამის შესახებ დეტალურად მაუწყა იმის შესახებ, თუ როგორ ასრულდა წინასწარმეტყველთაგან წინ თქმულნი, ჯერ მაცხოვრის შესახებ, შემდგომ მაცხოვრის ამ ქვეყნიური მოღვაწეობის შემდგომდროინდელი მოვლენების შესახებ და დამისაბუთა ისიც, ესე იგი ამ მოხუცმა დამისაბუთა ამბობს იუსტინე მარტვილი, რომ თუკი აქამომდე ყოველივე ახდა მათგან ნათქვამი, უეჭველად ახდება ის ყოველივე, აგრეთვე რაც მათ კიდევ უფრო სამომავლო ჟამთათვის და ჟამთა აღსასრულისთვის თქვეს და მოასწავეს. იუსტინე მარტვილი ამ წამს, ესე იგი მოხუცთან შეხვედრის საათს თვლის შემოbrunების ნიშანსვეტად, როდესაც მისივე თქმით მყისვე აგიზგიზდა ცეცხლი მის სულში. ჩემი პყრო და განმსჭვალა სიყვარულმა ამ წინასწარმეტყველთა მიმართ, რომლებიც მეგობარნი არიან ქრისტესი და დავწონე რა ჩემს გონებაში მათი სიტყვები, ეს უკვე შემდგომ ვითარებას ასახავს ის, როცა თვითონვე შეისწავლა წინასწარმეტყველთა თქმულნი, მე ვპოვე, რომ ესაა ერთადერთი ჭეშმარიტი და სასარგებლო ფილოსოფია. ფიქრობთ, ეს ერთ-ერთი უადრესი და ქრონოლოგიურად არა ალბათ პირველი კვალიფიკაცია ამგვარი ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთა მოღვაწეობისა და მათი მოძღვრებისა როგორც ფილოსოფია, ჭეშმარიტი ფილოსოფია. დაახლოებით იმავეს გვაუწყებს ჩვენ წმინდა დიონისე არიოპაგელი, რომლის შრომებსაც შევეხეთ, მაგრამ იქ კვალიფიკაცია უფრო ღვთისმეტყველებისკენ აქცენტითაა. ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთი ის უწოდებს ღვთისმეტყველთ, ჭეშმარიტ ღვთისმეტყველთ და მათ მოძღვრებას ღვთისმეტყველებას, მაგრამ ფილოსოფიად კვალიფიცირება ძველი აღთქმის წინასწარმეტყველებისა უკვე მოსწავება იმისა, რომ თვით ტერმინი ფილოსოფია საკუთრივ საეკლესიო ქრისტიანული მაცხოვრისეული მნიშვნელობით იტვირთება. ანუ სიბრძნის სიყვარული, ხოლო სიბრძნე ჭეშმარიტი თავადმაცხოვარია იესო ქრისტე, როგორც პავლე მოციქული განაჩინებს მის შესახებ, რომ იგია ცალი და სიბრძნე ღვთისა, ანუ სიბრძნე არის სახელი მაცხოვრისა იესო ქრისტესი და სიბრძნის მოყვარეობა ეკლესიის წიაღში საეკლესიო მოღვაწეთაგან სწორედ ასე გაიგება ქრისტეს მოყვარეობა. აი ამ შინაარსებს უკვე წმინდა იუსტინე მარტვილი ტერმინ ფილოსოფიაში, ანუ ტერმინ ფილოსოფიას ის უიგივებს ფილოხრისტიას, ქართულად რომ ვთქვათ, სიბრძნის მოყვარეობას ის უიგივებს ქრისტეს მოყვარეობას და სწორედ ეს მიაჩნია მას ჭეშმარიტ მოძღვრებად, ჭეშმარიტ სწავლებად, საკუთრივ ჭეშმარიტებად.
ჩვენ დროებით აქ შევჩერდებით. გმადლობთ ყურადღებისათვის.